და საღამოში დუბისა მადლობა მომზადებისთვის. თქვენი გუშინდელი განცხადება. საერთოდ ჩვენ არა ვართ მიჩეული ესე ხისტად პოზიციის გამოთქმას ზოგადად არასამთავრობო ორგანიზაციებს. პრაქტიკულად პირდაპირ წერია, რომ ყველაფერი რაც მოხდა ამასთან დაკავშირებით, ნუ ყველაფერი ზოგადად საბოლოო შედეგი იყო უკანონო. მოდი გავარჩიოთ, სადაც გავიგოთ რა იწევს ამ მოსაზრებას, რა ამაგებს. მოგესალმებით. უშუალოდ ეს განცხადება ბიზნესმენის საქმესთან დაკავშირებით, რომელიც შეეხება ორ სამართალდამხოვის ოქტს, რომელიც საქართველოს კონტროლის პალატამ შეადგინა მის წინააღმდეგ და შემდგომ სასამართლოში აღნიშნული საქმების განხილვას არამხოლოდ ახალგაზრდა იურთა ასოციაცია, არამედ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აკვირდებოდა უშუალოდ სასამართლოს ხდომებს და ეს არის საერთო განცხადება. ეს შეჯერებული პოზიცია. კი, შეჯერებული პოზიცია. ჩვენ გამოყავით რამოდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი, რომელთა გამოც ფიქრობთ, რომ არ იყო ეს გადაწყვეტილება კანონშესაბამისი. პირველ რიგში ვასახელებთ მნიშვნელოვან ფაქტორს, ეს არის დაცვის უფლების განხორციელების შეზღუდვა და ვფიქრობთ, რომ ამ საქმეზე, ორივე საქმეზე დაცვის მხარეს არ მიეცა შესაძლებლობა განეხორციელებინა საკუთარი უფლებები. კონკრეტულად რაში გამოიხატებოდა ეს პროცესი? მოგახსენებთ, როგორც ცნობილია და ეს გაცხადდა დაცვის მხარეს მიერ სასამართლოს ხდომაზე, მათ საქმის მასალები, საკმაოდ სქელტანიანი საქმის მასალები, ორივე საქმეზე დაახლოებით 500 გვერდი და 4 სიდიდის კი ჩაიბარეს წინა დღეს, ანუ 7 ივნის 3 საათზე და უკვე მოგვიანებით 9 საათზე საღამოს მიიღეს სასამართლოდან უწყება, რომ ისინი დილის 10 საათზე იყვნენ დაბარებული პირველ სასამართლოსთან დაკავშირებით, 2 საათზე მეორე პროცესთან დაკავშირებით. შესაბამისად დაცვის მხარე პროცესზე აცხადებდა, რომ მათ ფაქტიურად სამუშაოდ რო ქონდათ და ღამის საათები იმისათვის, რომ გაცნობოდნენ საქმის მასალებს, წარმოედგინათ, მოეპოვებინათ მტკიცებულებები, წარმოედგინათ საპირწონე არგუმენტები და მტკიცებულებები პროცესზე, რისი საშუალებაც მათ არ ჰქონდათ. და პირველი შუამდგომლობა, რომელსაც ისინი აყენებდნენ სასამართლოს ხდომაზე, ეს იყო, რომ გადადებული იყო საქმის განხილვა, მათ გონივრული დრო მისცემოდათ იმისათვის, რომ გაცნობოდნენ საქმის მასალებს, ვინაიდან უწყებაც ჩაბარდათ მათ საკმაოდ გვიან, 9 საათზე ფაქტიურად, საღამოსი და მეორე დღეს უკვე შეუძლებელი იყო ასეთი სქელტანიანი საქმის გაცნობა. აქ გამოვყვეთ ჩვენ თვითონ საქმე არამხოლოდ თქვათ ოდენობა დოკუმენტების და გვერდების, არამედ უშუალოდ სირთულეც განაპირობებდა ამას, თუმცა ორივე საქმე გავიდა, სამი კვირა გავიდა ლელა მას შემდეგ, ხო? დაახლოებით. ვიდან სამი კვირა გავიდა 29. ეხლა იმ საქმის გადახვიდა წნარათად შეიძლება, ამას უბრალოდ უკვე გასაგებია სასამართლომ თავისი გადაწყვეტილება გამოიტანა. თვითონ საქმე რამდენად არის სწორად შედგენილი, ესე ვიცით. სწორედ, ანუ გავდივარ მეორე ფაქტორზე, მეორე არგუმენტზე, რომელიც ჩვენ საერთო განცხადებაშია დაფიქსირებული. მდგომარეობს იმაში, რომ საქართველოს კონტროლის პალატა აღნიშნულ საქმეებზე არ იყო წარმოდგენილი სათანადო მტკიცებულებებით, ყოველ შემთხვევაში იმ არგუმენტებით, რომელსაც ის აპელირებდა, რომ თქვათ ბიზნა ივანიშვილმა საკუთარი სახსრებით, საკუთარი კომპანიების მეშვეობით ფაქტიურად ეს ყველაფერი განახორციელა და ამით პოლიტიკურ გაერთიანება ქართულ ოცნება დემოკრატიულ საქართველოსთვის თეფშები ერთ შემთხვევაში, ანტენები, ასე ვთქვათ, და მეორე შემთხვევაში ავტომანქანები მეორე საქმეზე, დაახლოებით 229 მანქანა საქმეზე ფიგურირებდა, პირველ საქმეზე 28 მანქანაზე იყო საუბარი, ავტომანქანაზე. შესაბამისად, ამ საქმეებზე რასაც აცხადებდა კონტროლის პალატა და რატო ვფიქრობ ჩვენ ასე, ანუ ძირითადი არგუმენტები, რომელიც ეყნობოდა ამას, იყო, რომ ეს იყო მისი კომპანიები და იყო შესაბამისად მისი ფული და ამ მტკიცებულებებზე, როდესაც საუბრობთ განსაკუთრებით პირველ ხდომაზე და აღნიშნეთ ჩვენ შეფასებაში, გაუჭირდა კონტროლის პალატის ამის დასაბუთება და მან მოგვიანებით სწორედ ის მტკიცებულებები, რომელიც სავარაუდოდ ასაბუთებდა ფიზიკური პირის კავშირს იურიდიულ პირებთან ამ კომპანიებთან, წარმოადგინა მოგვიანებით. ფაქტიურად, როდესაც დასრულებული იყო სასამართლო განხილვის გარკვეული ეტაპები, შემთხვევაში თქო რომ ჩაიხედოთ სასამართლო გადაწყვეტილებებში ძირითად მტკიცებულებებად, რაც აქვს მოყვანილი მოსამართლეებს, როდესაც ისინი დაეყრდნენ ფაქტიურად კონტროლის პალატის მტკიცებულებებს, სწორედ ის მტკიცებულებებია მათი უმრავლესი ნაწილი, რომელიც კონტროლის პალატა მოგვიანებით მხოლოდ პაექრობის სტადიაზე წარადგინა. ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ვთქვათ არგუმენტი დაცვის მხარესა, როდესაც ისინი ამას შეეწინააღმდეგნენ, თქოს რომ პაექრობის სტადიაზე არ უნდა ყოფილიყო წარმოდგენილი ერთ
ერთი და მეორე სასამართლოს არ უნდა მიიღო, თუმცა საპატიო გარემოება უნდა იყოს ასეთი, როდესაც მხარეს აქვს საშუალება, რომ პაიქრობის სტადიაზე წარადგინოს, თუმცა კონტროლის პალატამ ვერ ახსნა ის საპატიო მიზეზი, გარდა იმისა, რომ თქვათ, ისინი ვალდებულები იყვნენ ოქმის შედგენისთანავე დაუყოვნებლივ გადაეგზავნათ სასამართლოსთვის, თუმცა ისინი ამ საქმეზე დაახლოებით ორი თვე მუშაობდნენ, თვე და უფრო მეტი. Да, შესაბამისად, პაიქრობის სტადიაზე იქნა ის დოკუმენტები, რომელიც საუბრობდა სხვადასხვა თანამშრომლების მიერ, თქვათ იგივე ქართულ ბანკში. Კითხულობად არის გამოყენებული ის, რომ ვიღაც ადამიანი, ნუ კონკრეტული სახელი და გვარი, გამოვიდა, რომ დიახ, ეს კომპანია ეკუთვნის ბიზნეს ინონიშნს. მიუხედავად იმისა, რა შეიძლება იცოდეს იმ ადამიანმა ამის შესახებ. ხო, თქო დაახლოებით ისეთივე არგუმენტია, მე ვთქვა, რომ ეს კამი ეკუთვნის ალბათ. Ну, კომპანიების შემთხვევაში დოკუმენტები, ამონაწერი საჯარო რეესტრიდან, რომელიც არის ოფიციალური დოკუმენტი, რითაც დგინდება ფიზიკური პირის კავშირი იურიდიულ პირსთან, ასეთი დოკუმენტები კონკრეტულად ელიტა ბურჯის შემთხვევაში და ბურჯის შემთხვევაში არ არსებობდა, თუმცა კონტროლის პალატას ჰქონდა სხვა თანამშრომლების ახსნა განმარტებები და სხვა დოკუმენტები, რასაც იგივე დაცვის მხარეს აპელირებდა, რომ ეს გარემოება აი ამ დოკუმენტებით და მტკიცებულებებით არ შეიძლება. დაცვის მხარე აპელირებდა, თქვენ ზანით, რამდენადაც მე ვიცი, დაცვის მხარის არც ერთი პროტესტი სასამართლოს საერთოდ არ დაუშვა. უმრავლეს შემთხვევაში ორივე სასამართლოზე ასევე აპელაციის სტადიაზე, იმიტომ რომ ჩვენ აპელაციის დროსაც ვესწრებოდით, ისევე როგორც ახალგაზრდა ასოციაციის წარმომადგენლები, ასევე საერთაშორისო გამჭვირვალობის წარმომადგენლები, ხდებოდა დაცვის მხარის არგუმენტების არ ზიარდებოდა სასამართლოს მხრიდან. ერთი შემთხვევა მაგზენდება რაიონულ სასამართლოს დონეზე. იყო კი გასაზიარებელი, მოდი კითხოთ, ხო ხომ იურისტი ხარ და ის შუამდგომობები, რასაც ადვოკატები აყენებდნენ. იყო ღირსი გაზიარების ხა არის ზიარებდა ეს ძალიან ისეთი. თუმცა გარკვეულ ნაწილში მნიშვნელოვანია, რასაც ძალიან მნიშვნელოვან საკითხებს ეხებოდა, როგორც იყო ფინანსებთან დაკავშირებით, როგორც იყო გამოთვლებთან დაკავშირებით, ექსპერტის დასკვნებთან დაკავშირებით, ალბათ მნიშვნელოვანი იყო, რომ პროცესზე წარმოდგენილი იყვნენ ეს ადამიანები, რომელსაც კონკრეტულად დოკუმენტები შეადგინეს და იმ ციფრებზე და იმ გამოთვლებზე იყვნენ პასუხისმგებლები. თუმცა ამ შემთხვევაში მოსამართლეებმა არ დააკმაყოფილეს, ქონდა შემთხვევა, როდესაც პირველ ინსტანციის სასამართლოზე მოსამართლემ დაურთო იგივე ქართული ოცნების რეგისტრაციის მოწმობა და Global Contact Consulting-ის ბიზნეს გეგმა, ისიც მოსამართლე ამ შემთხვევაში სათათბირო ოთახში გავიდა დაახლოებით 1 საათიანი თათბირის შემდეგ შემოვიდა თქვა, რომ ურთავდა საქმეებს, თუმცა პრაქტიკაში ეს არც თუ ისე იშვიათად ხდება ასეთი სახიშუამდგომლობებისათვის. ექსპერტის მოწმობა. ანუ თათბირის ეს ფორმა გამოყენებული და განსხვავებით ვთქვათ მეორე შემთხვევაში, როდესაც აპელაციამ, სააპელაციო სასამართლომ თავისი ინიციატივით დანიშნა ექსპერტიზა, როდესაც ლევან სამხარაულის სახელობის ეროვნულ ექსპერტიზის ბიუროს გადაუგზავნა კონკრეტულად ბიზნეს გეგმა და ხელშეკრულებები იმისათვის, რომ შეემოწმებინათ, იყო თუ არა, ვთქვათ, დაედგინა ექსპერტს, იყო თუ არა მომგებიანი ამ კომპანიის საქმიანობა და შემთხვევაში ზარალზე ხო არ გადიოდა, რაც ექსპერტიზის დასკვნით, როდესაც მომზადდა ეს დასკვნა, გინდებოდა, რომ ბიზნეს გეგმის საფუძველზე Global Contact Consulting-ის საქმიანობა არ იყო მოგებაზე ორიენტირებული. თუმცა ითხოვდნენ ადვოკატები, ჩართულიყვნენ ამაში, თქვათ, კერძო აუდიტორული კომპანიები, რომლებიც აქ იყვნენ, იმის აქ იყო იმის მომენტი, რომ თქვათ, ადვოკატებმა დააყენეს დაცვის მხარეს მხარემ დააყენა შუამდგომლობა, რომ ექსპერტი დაკითხულიყო, კითხვები ყოფილიყო მისთვის გაგზავნილი კონკრეტული და გამოძახებულიყო დაკითხულიყო, თუმცა ამ ნაწილში არ დაკმაყოფილდა მათი შუამდგომლობა. კიდევ არის რაღაც გარკვეული პროცესუალური საკითხები, როგორც მივხვდები თქვენი განცხადებიდან. მინდა რომ მოკლედ მოგვიყვეთ ამის შესახებ, იმიტომ რომ მეორე თქვენი განცხადებაზეც მინდა რამდენიმე. ჩვენ გამოვყოფდით ალბათ, როგორ იყო ეს სამართალდარღვევის ოქმები შედგენილი. ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსი საუბრობს იმაზე, რომ სამართალდამღვევს უნდა განემარტოს მისი უფლებები და ვალდებულებები. რამდენიც ჩვენთვის ცნობილია, ასეც არ ქონია ადგილი, თქვა ბიძინა ივანიშვილის შემთხვევაში, როდესაც მის წინააღმდეგ ორი ოქმი შედგა და საუბარია იმაზე, რომ სად სამართალ დარღვევი ეთანხმება ოქმს ის ხელსაწერს, თუ არ ეთანხმება, მაშინ ოქმის შინაარსთან დაკავშირებით მას უფლება აქვს ახსნა განმარტება ოქმს დაურთოს. ოქმებზე ვერ ნახავთ ივანიშვილის ხელმოწერას და არ შესაბამის ახსნა განმარტებებს, კანონი ამას ყოველ შემთხვევაში ითვალისწინებს და ფიქრობთ, რომ ამით დაირღვა როგორც 240 მუხლი ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის ფორმალური მხარეა და უნდა აღინიშნოს ასევე 252, რომელიც საუბრობს სამართალდამღვევი პირის უფლებებსა და
ვალდებულებებზე, გაეცნო საქმის მასალებს და შესაბამისად წარადგინო შენიშვნები იოქთან დაკავშირებით და სხვა. გამოვყოფდით ასევე იმას, თუ როგორ მიმდინარეობდა ჩვენ განცხადებაში არის ეს პირველ შემთხვევაში, როდესაც იხილავდა კობაგოცირიძე საქმეს ძალიან პატარა მცირე დარბაში ხდებოდა, სადაც მხოლოდ 8 ადამიანისთვის იყო ადგილი განკუთვნილი, რომ დასწრებოდნენ, თუმცა ძალიან მაღალი ინტერესი იყო საზოგადოების მხრიდან და იყო შემთხვევა, როდესაც კამებიც კი ჩაამატეს იმისათვის, რომ ამერიკის საელჩოს წარმომადგენელი და მისი თარჯიმანი სასამართლოს დასწრებოდნენ და შესაბამისად იყო დიდი ინტერესი, რაც თქვა მცირე ზომის დარბაზი არიძლეოდა. იგივე იყო თქვა, ჩვენ აღნიშნული გვაქვს, რომ განრიგში არისო ეს სასამართლო სხდომა, ასევე არისო ცნობილი, თუმცა განრიგში უნდა ყოფილიყო და ასეთ მომენტები გვაქვს საერთოდ. საქართველოში პრაქტიკულად ამ საქმეების განხილვა ახლა გაჩერებულია. დამთავრდა საპილაციო სასამართლომ დაამტკიცა პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება. ეხლა უკვე ივანიშვილის იურისტები ფიქრობენ ამ საქმეების თვალს სტრასბურგში გადაგზავნას ძირითადად, ხო? როგორ ფიქრობთ, ეს თქვენი ჩამონათვალი საკმარისი იქნება იმისთვის, რა ვიცი, ძნელია სტრასბურგის სასამართლოს განაჩენი გამოიცნო წინასწარ ადამიანმა, მაგრამ თვითონ ის დარღვევები, რაც აღნიშნული არის იმ სიმძიმის, რომ სასამართლომ წესით ეს უნდა გაითვალისწინოს და უკანონოდ ის რაც მოხდა საქართველოში. ალბათ მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში საკუთრების უფლებაზე აპელირება, მნიშვნელოვანია სასამართლოზე და საქმის განხილვაზე აპელირება, იმიტომ რომ მართ საჭულება ვთქვათ, როგორ წარიმართა და რამდენად შესაძლებელი შესაძლებლობა არის თუ არა ეს დარღვევები იმ სიმძიმის. გარკვეული გარემოებები, რა თქმა უნდა, არის ამისათვის, რომ მიმართული იყოს სტრასბურგის სასამართლოში. კარგი, მინდა გადავიდეთ თქვენს მეორე განცხადებასთან, რომელიც თუმცა პირველთან აერთიანებს პრინციპში ეს ეთიცნება კონტროლის პალატა, ამ შემთხვევაში საუბარი არის ფონდ კომაგის დახმარების, როგორ ვთქვა, ფონდ იმ ადამიანებზე, ვინც ფონდ კომახს თხოვა დახმარება, აქ არის აღწერილი მათი დაკითხვის მეთოდიკა. თქვენ მოგვიყევით უბრალოდ ორგანიზაცია. მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით ის ადამიანები, რომლებმაც დახმარების მიზნით ფონდ კომაქს მიმართეს, 9 ივნის დაიბარა, დაბარებულიყვნენ მოდულის შენობაში, აქ უფრო ბევრ ადამიანზეა საუბარი, ვიდრე განცხადებაშია მოყვანილი. განცხადებაში ჩვენ შემდგომ გავესაუბრეთ ამ ადამიანებს, მათი საკონტაქტო ინფორმაცია, რა თქმა უნდა, ფონდ კომაგისგან მივიღეთ. გავესაუბრეთ ადამიანებს და შესაბამისად იმ ინფორმაციას მაცის საფუძველზე რაც ვრცელდებოდა, რომ ისინი დაბარებულები იყვნენ მოდულის შენობაში, აქ საუბარია იმაზე, რომ მათი წაყვანა დილის საათებში მოხდა, ანუ დილით მიიღეს უწყებები, წაიყვანეს, შესაბამისად ერთ ადამიანთან დაკავშირებით, როდესაც ის შულთან ერთად პოლიცია მას სამსახურში მიადგან, სამსახურში მიაკითხა ადამიანი, რომელსაც მე წავიკითხე, ვერ პოლიციას ეჭდა მანქანაში იმ ადამიანის შვილი. კი. რას მნიშვნელობს? Ну, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში შესაძლოა მას რაღაც გარკვეული ზემოქმედების გავლენა ჰქონოდა მასზე. ხო, ასევე საუბარია ადამიანზე, რომელიც იყო ნაოპერაციები, ანუ 5 ივნის ჰქონდა მას ოპერაცია გაკეთებული და ამის და მიუხედავად ამ ადამიანის გადაყვანა მოხდა მოდულის შენობაში, შესაბამისად ის ცუდად გახდა, ისევ უკან დაბრუნდა საავადმყოფოში, კიდევ გადაიყვანეს, კიდევ ცუდად გახდა და ბოლოს საავადმყოფოში დაკითხეს ეს ადამიანი. ჩვენ ვფიქრობთ ამ შემთხვევაში, რომ შესაძლებელი იყო, მით უფრო კანონი იძლევა ამის საშუალებას, რომ ეს ადამიანი თავი იმ დროსვე დაკითხულიყო, თუ ასეთი აუცილებლობა იყო საავადმყოფოში და არანაირი მისი უკიდურესი აუცილებლობა თქვა არ არსებობდა, რომ მაინც და მაინც პოლიციის შენობაში, თცა კანონი იძლევა ამის საშუალებას, ბრალდებულის დაკითხვა შეიძლება, არა თუ თქვათ ესენი მოწმის სტატუსი დიკითხებოდნენ. მნიშვნელოვანია გაუსვათ ამას ხაზი ამორჩევლის მოსყიდვის ფაქტთან დაკავშირებით. შესაბამისად კითხვებს უსვამდნენ, რომელსაც ჩვენმა ადვოკატებმა რაც გამოყვეს, იყო არარელევანტური, მაგალითად ქუჩაში ხომ არ გამოხვალ თუ არჩევნებს წააგებთ და რა გინდათ თქვათ, რომ ფონდ კომაქს მიმართავთ, მაშინ ეს პოლიტიკური საქმე იყო, ვიდრე და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ის კითხვები, რომელიც ჩვენ შევიტყვეთ, რომ ასეთი ხასიათის შეკითხვებს, შინ ასე შეკითხვებს უსვამდნენ მათ კონკრეტულად გამომძიებლები და შესაბამისად ფიქრობთ, რომ ეს ამ ადამიანთან ყოველ შემთხვევაში 4 ადამიანთან დაკავშირება, რომ დაკავშირებით, რომელთანაც გასაუბრება ჩვენ შევძელით, მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს ამ იმპირეთა შესწავლა, რომელთან მიერაც მოხდა ამ ადამიანის უფლება, ამ ადამიანების უფლებების დარღვევა და შესაბამისად გასარკვევია ერთ შემთხვევაში მოხდება, თქვა, დისციპლინური საქმების წარმოება ამ ადამიანების მიმართ, საუბარია სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენლებზე, თუ შესაბამისად
შესაბამისად დადგება ცალკეულ პირთა უფლებამოსილების გადამეტების კუთხით საქმის წარმოება. ძალიან დიდი მადლობა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი ლეოტარი გური იყო ჩვენი სტუმარი.